დანაშაულო ადამიანებს თვალები დათხარესო და ვინმე დაისაჯა და რო შევაჯამოთ, ანუ რა გამოდის? ეს თქვენ ნაციონალურ მოძრაობას არ წარმოგიდგენთ? უკაცრავად. ანუ ცოტა ირონია ხო არ არის, ორი წუთი ისმეთ და ლაპარაკობთ მოსმენებზე და ვიდეო ჩანაწერებზე პარტია, რომელიც გათქმულია ვიდეო ჩანაწერებით და ზემოქმედებით საზოგადოებაზე. ცოტა ხო არ დაფიქრდებოდით შეთქო? ეს მომემზადეთ, ესე მიცნო შემოსულეთ, აი რა თქვია, მომემზადე. კი, მომემზადე, მაგას შევწირეთ ნახევარი ცხოვრება, მაგასთან ბრძოლა შემოკარგო, არაფერი არ მომემზადე. კარგი, დაასრულეთ, მაშინ მოდი ირაკლის მივცემ სიტყვას, ირაკლის წარმოადგენ. ახალია გუნდს არ წარმოადგენ. მე ვარ ჟურნალისტი და მაქვს ჩემი პლატფორმა და მაქვს. კარგი, გახარიაზე რას? გახარიაზე რას ფიქრობ? არის მეორე საკითხი. მე თავარ კითხვას გამეცი თქვენ პასუხი. ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენთ? მე წარმოადგენ. მათ ინტერესებს იცავთ და ორ წუთიანი მონოლოგი ქართულ საზოგადოებას მოუყევით თუ როგორი ცუდია მოსმენე? და როგორი ცუდია ვიდეო ჩანაწერები. მაგით არსებობთ და მაგით აკონტროლებთ ხელსაკეთებს და ეხა გახდა ცუდი?